ჩემი განმარტებულება საერთოდ მინდა იცოდეთ არ ვარ პოლიტიკაში დღეს არ ვარ ადრე ვიყავ პოლიტიკაში ახლა საზოგადოების სექტორში ვარ მაგრამ მაშინაც კი როცა პოლიტიკაში ვიყავ ხო იქ რაღაც ხალხური ტრადიციული მიმართულება ორი სტანდარტების ვერ დამკმაყოფილება ბევრს რო დამთავრდა მოიწვა პროკურორმა მიუხედავად იმისა, რომ ეს პირობა დადო, რომ საქმე შეწყვეტდა და განახორციელებდა განვლიდებას, ვერ შეასრულა და არ შეასრულა პირობა იმის გათვალისწინებით, რომ ვამბობ ხმამახლა. უხერხულობას გვიქმნის კვარაიას ცოლი, რომელიც მუშაობს პროკურატურაში და ეწინააღმდეგება ამ ყველაფერს. აი ეს არის რეალობა. არადა მე ეს ბატონი მეუფის ჩვენთვის ყველასთვის უსაყვარლესი მეუფე გერასიმის კურთხევით ყულიშკარის ტაძარში ათამდე საეკლესიო პირის თანდასწრებით შევხვდით ერთმანეთს, ხელი ჩამოართვით, შევრიგდით, შენდობა უთხარით და ამ ყველაფრის მერეც პროკურატურას უარი უთხრეს. ანუ ფეხქვეშ გათელეს სასულიერო პირების თანდასწრებით მიღებული საერთო ახლობლების, მეგობრების თანდასწრებით მიღებული შეთანხმება და მაინც მოინდომეს, ესე ვთქვათ, ჩემი უმკაცრესად დასჯა ყოველგვარი ქრისტიანული წესის და შეთანხმების საწინააღმდეგოდ. აქედან გამომდინარე, მე დასკვნები უნდა გავაკეთო. დავაკვირდები პროკურატურის პოზიცია სასამართლოზე, თუ კი ამ ყველაფრის მერე რაც მე ყველაფერი დავაკმაყოფილე. ნახეთ რა ხდება ქვეყანაზე რა არის, მე მინდა ზუგდიცუთხე. ზუგდიდმა ძალიან კარგად იცის გარჩევა, აი ეს არ ამოჭრა თქოთ. თორე არ იქნებით მართლების ჟურნალისტები. რა არის ღირსება, რა არის კაცობა, რა არის ჩაშვება, რა არის დამაბეზღებლობა და რა არის ადამიანობა და ზუგდიდელობა. აი ამას არ გავთელავ. მირჩევნია ვიჯდე ციხეში, ვიდრე უპასუხო ფარაიას მოთხოვნებს და ბოდიში მოიხადო იმისთვისაც, რაც არ ჩამიდენია. მე მთხოვენ ბოდიშის მოხდას იმის გამო, რომ თავდამსხმელებს კაცურად უპასუხე. მირჩევნია ციხეში ჯდომა, აი ამ არაკაცობაზე წასვლას. აი ეს არის მთელი სიმართლე. და გამამართლებელი განაჩენის არ დადგომამდე, რა თქმა უნდა, მე შევაფასებ ამას პოლიტიკურ დევნად. იმიტომ რომ მე შევასრულე ყველა პირობა კაცურად, ქრისტიანულად, სამართლებრივად, რაც პროკურატურას ჰქონდა წამოყენებული ჩემს მიმართ.